ძველი საიდუმლო. ღმერთო, ვიცი არ მაქვს უფლება, რომ ჩემი ცოდვებისთვის შენ ნდობა გთხოვო. ყოველ დღე სინანულით ვცხოვრობ. გული მეწვის. ჩემი ბრალია, რომ უდანაშაულო დედას მკვლელობა დააბრალეს და შვილებს წლების განმავლობაში დააშორეს. მზად ვარ ჯოჯოხეთში დავიწვა, ოღონდ ქალბატონმა ჩინარმა თავისი სიმართლე დაამტკიცოს. ამის ფასს მე გადავიხდი. ყოვლის შემძლე უფალო. შენი მსხვერპლი ვიქნები. ისმინე ცოდვილი კაცის ლოცვა. გევედრები ქალბატონ ჩინარს უფლება მიეცი შვილებს უდანაშაულობა დაუმტკიცოს. რა ხდება სეჰერ? რა ხმაურია? შენ თუ არ გეძინება, ჩვენ მაინც დაგვაძინე. მაპატიე საუზმეს მოვამზადებ და წავალ. არ მეგონა თუ ვხმაურობდი. საინტერესოა რატომ ჩქარობ. გარეთ ეტლი ხომ არ გელოდება? დეიდა აიშესგან ჯერ კიდევ არაფერი ისმის, ამიტომ ვჩქარობ. მინდა რომ დეიდა ჰადიესთან ერთად პოლიციის განყოფილებაში წავიდე. რა დაფასებული ქალია ეს დეიდა აიშე. მისი გაუჩინარება სამყაროს დასასრულს ხომ არ ნიშნავს? კარგი წადი, საუზმეს მოვამზადებ, თორემ სახლში მთელი ჭურჭელი აღარ დაგვრჩება. გმადლობ. მალე დავბრუნდები, არ დავიგვიანებ. დედა, სად მიდიხარ? გარეთ რაღაც საქმე მაქვს შვილო. შენ სახლში დარჩი, კარგი? ბებია არ გააბრაზო, ჭკვიანად მოიგეცი. კარგი. შეგიძლია დეიდა აიშე თან წამოიყვანო როცა მოხვალ. ძალიან მომენატრა. იმედია შევძლებ შვილო. მეც მომენატრა. ილოცე რომ მალე დაბრუნდეს. ვინ არის ასეთი ის ქალი? დეიდა აიშეს ყველა უკან დასდევს. ნერიმანი კი მთელი დღე სახლს უვლის. საჭმელს ამზადებს. მოდი დურო, მოდი. როგორ ხარ ქუდრეთ? კარგად, შენ როგორ ხარ? მეც კარგად. რა ხდება? დიდი ხანია ცალკე შეხვედრა არ გითხოვია. ჯგუფელები ლექციების შემდეგ ერთად მივდივართ კაფეში. შენც ხომ არ შემოგვიერთდები? დიდი სიამოვნებით, მაგრამ ერთ ადამიანს პირობა მივეცი რომ შევხვდებოდი. აბა, აქ რისთვის დამიბარე? ერთი წუთით დამელოდე. დავრეკავ და მერე ვილაპარაკოთ. ალო, დემეთ? გისმენ საყვარელო. ახლა მეგობარს ველაპარაკებოდი და მითხრა რომ ჯგუფელები კაფეში მიდიან. მეც დამპატიჟა. შეიძლება ხვალ შევხვდეთ. როგორ არ გრცხვენია ქუდრეთ. მეგობარს კაფეში მიყვები და იმის მაგივრად რომ მითხრა წამოდიო, თავიდან მიშორებ. არ გინდა რომ შენთან ერთად გამოვჩნდე. ეგ რა შუაშია დემეთ? საიდან მოიტანე რომ შენთან ერთად გამოჩენა არ მინდა? ახსნა საჭირო არ არის. ყველაფერი გასაგებია. მეგობრების წინაშე დემეთთან ერთად გამოჩენის გრცხვენია. დემეთ ძვირფასო, ახლავე შეწყვიტე ასეთი ლაპარაკი. ბოდიშს გიხდი, არასწორად გამიგე. მეგონა მამიდასგან ნებართვას ვერ აიღებდი. არ ვიცი კაფეში რამდენ ხანს გავჩერდებით. თუ გვიანობამდე დავრჩებით, მამიდა გისაყვედურებს. თორემ შენი წამოსვლა პრობლემას არ წარმოადგენს. თუ შეძლებ წამოდი. მაპატიე, კარგი? გაპატიებ. მაგრამ ასე დაუფიქრებლად აღარასდროს მოიქცე. ახლა წავალ. მოვემზადები, კარგი? შეხვედრამდე. ჩეთინმა კიდევ დიდხანს ითმინა ამ გოგოს გამოხდომები. რა ხდება ჩეთინ? ეს რას ნიშნავს? ოქან. Kusura bakma kardeşim. მაპატიე. Ben bu sorumluluğunu ამ პასუხისმგებლობას ვერ ავიღებ. Yani patronun kızını korumalar falan. უფროსის ქალიშვილის დაცვას ვგულისხმობ. ეს დიდი პასუხისმგებლობაა. შეიძლება შეცდომა დავუშვა და ძვირად დამიჯდეს. Ben yine გამიგე გთხოვ, მირჩევნია ისევ გადასახადები ავაგროვო. benim de. სამსახურის შუა გზაზე მიტოვება როგორ შეიძლება? მით უმეტეს მაშინ, როცა უფროსის ქალიშვილი შენით ძალიან კმაყოფილია. Memnun mu kardeşim? კმაყოფილია? ხო. მამამისს უთხრა, რომ კმაყოფილია. Babasına söylemiş. კაცმა დარეკა და მადლობა გადამიხადა. როგორც იქნა იპოვე ჭკვიანი ბიჭი, რომელიც ჩემს ქალიშვილზე იზრუნებსო. თანაც ახლა სამსახურზე უარი რომ თქვა ბატონ შაჰინს რა პასუხი გავცე? ძმაო, ის კაცი ჩემი უფროსია. ამის თქმას ვერ გავბედავ. ნუ ჯიუტობ. ძალიან გთხოვ ჩეთინ. ჯერ გზის დასაწყისში ხარ. გუშინ ერთი რაღაც გაგიჭირდა, დღეს მეორე, მაგრამ არ ინერვიულო. დროთა განმავლობაში ყველაფერს შეეჩვევი. კარგი. შენი ხათრით მუშაობას გავაგრძელებ. მადლობ. ახლა ხან კომისარს ველაპარაკე. თუ რამეს გაიგებენ დამირეკავენ. იმედია ქალბატონი ჩინარისგან მალე კარგ ამბავს შევიტყობთ. იმედია. ოღონდ ჩინარი ამ კარში უვნებელი შემოვიდეს. მეტი არაფერი მინდა, გეფიცები. რა ხდება? დედაჩემისგან რამე სიახლეა? არა, შვილო. ჩვენც ველოდებით. ბატონი ჰალილი ახლახან კომისარს ელაპარაკა. პირობა მისცა, რომ თუ რამეს გაიგებს, დაურეკავს. დაჯექი, დაჯექი. ფეხზე რატომ დგახარ? წუხელი ისევ იმ ნომრიდან დამირეკეს. ვუპასუხე, მაგრამ ხმა არავინ გამცა. ნეტავ დედაჩემი ხომ არ იყო? დედა შენი რომ ყოფილიყო, გიპასუხებდა. ალბათ ვინმე სხვა იყო. შეიძლება. ალო? გისმენთ კომისარო. კარგი. ახლავე წამოვალთ. დედაჩემი იპოვეს? ინფორმაციის დაზუსტება გვთხოვა. ღმერთო ჩემო. ჩინარის შესახებ ხომ ყველაფერი ვუთხარით? წავიდეთ იქ გავარკვევთ რაშია საქმე. დედა ასეა? დედა, კარგად ხარ? რა იყო, რა მოხდა? დილით არაფერი გიჭამია. მინდოდა მეკითხა რამე ხომ არ მოგიმზადო? არა, არაფერი მინდა. უკვე გავდივარ. ღმერთო. ამჯერად რა მოხდა? დილა მშვიდობისა დედა. ბაღში ოხრახუში და პომიდორი დავკრიფე. სალათა მოგიმზადო? დედას რა სჭირს ბიცოლას უხალ? არაფერი ფიდან, საქმის მიხედე. ეს ქალი არ იცვლება. როგორც იქნა ჩინარი მოვიშორეთ. ვერ ხვდები ამჯერად რაზე ბრაზობს. რა ხდება ფერჰად? კარგი, ყურადღებით იყავი. იცოდე კვალი არ დატოვო. ამ საქმეს პოლიცია გამოიძიებს. ამიტომ მტკიცებულებები მოიშორე. ღმერთო. მაინც ვერ გავიგე რა დაემართა ამ ქალს. ან სად წავიდა? კინაღამ დამავიწყდა. ამ ჩანთას დავმალავ თურგუთმა რომ არ დაინახოს. როგორც იქნა ჩინარი თავიდან მოვიშორე. ეს თემა სამუდამოდ დაიხურა. ახლა შევძლებთ ცხოვრება მშვიდად განვაგრძოთ. საღამომდე მალოდინე. მეგონა უფრო ადრე დამირეკავდი. მაგრამ მთავარია სწორი გადაწყვეტილება მიიღე. საღამოს სიკეთეს დილის ბოროტება სჯობს. ზეინებს ველაპარაკე. ჩემი შვილი დავარწმუნე, რომ მასზე ხელს აღარ აღმართავ. ამიტომ გაფრთხილებ ნეჯმი, ამიერიდან ჭკვიანად მოიქცევი. გაფრთხილება მე არ მჭირდება მამა ოსმან. პრობლემა ჩემში კი არა, შენს ქალიშვილშია. თუ ჭკუა აქვს თვალები დახაროს და დამემორჩილოს. Tamam, tamam. კარგი, კარგი. რაც შეიძლება მალე მოვაგვაროთ ეს საქმე. ერთმანეთს ნუ ღარაწყენინებთ. ემინე! ემინე? Gel kızım. მოდი შვილო. Gel yavrum. მოდი. Canım. ძვირფასო, მისმინე. Ben kocanla konuştum. შენს ქმარს ველაპარაკე. ამიერიდან ხელს აღარ დაგაკარებს. Sen de geçimli ol. სიამაყე დაივიწყე და ოჯახი გადაარჩინე. Bak bu devirde ამ დროში ყველა წყვილს აქვს პრობლემები. Neyse hadi. Biz müsaade. ჩვენი წასვლის დროა. მე დროს აღარ წაგართმევთ. Hadi kızım. წადი შვილო, მაგრამ იცოდე ნებისმიერ დროს შეგიძლია გვესტუმრო. მარტო არასოდეს დაგტოვებთ. არ ინერვიულო. რა თქმა უნდა, როცა მოისურვებს გესტუმრებით. ნუ ტირი შვილო, ჩემო ძვირფასო. შენმა ქმარმა პირობა დადო. ამიერიდან ბედნიერი იქნები. Hadi. წავიდეთ. ღმერთმა მშვიდობა მოგცეთ. იმედია არ ვცდებით. იმედია ჩვენს ქალიშვილს არაფერს დაუშავებს. Alo. ალო? ქალბატონო ემინე, გამარჯობა, ესმა ვარ ზეინების ადვოკატი. მის მოსაკითხად გირეკავთ, შეგიძლიათ ტელეფონი გადასცეთ? ზეინებ. ზეინები. O iyi kızım. კარგადაა შვილო. თავის ოთახშია ისვენებს. ხომ არ შევაწუხებ? Uyandırmayayım hiç. გასაგებია. მაგრამ უკეთესი იქნება თუ პირადად დაველაპარაკები. გთხოვთ, ტელეფონი მას გადაეცით. ქალბატონო ემინე? ქალბატონო ემინე, სიმართლე მითხარით. Zeynep nerede? ზეინები სად არის? ზეინები ქმართან დაბრუნდა შვილო. Necmi alıp götürdü az evvel. ნეჯმი მოვიდა და წაიყვანა. რას ამბობთ, ეს როგორ დაუშვით? ვერ შევეწინააღმდეგე. Dinlemedim baba. ზეინების მამამ ასე გადაწყვიტა. მე ვერაფერი გავაწყვე. Gitti kızım. ჩემი ქალიშვილი დანებდა, თავი დახარა და თავის ქმარს გაჰყვა. Siz neden? ხელი რატომ არ შეუშალეთ? ზეინები თქვენი ქალიშვილი არ არის? იმ კაცს როგორ გაატანეთ? Kapatıyorum. უნდა გავთიშო შვილო, ოსმანი მოდის. Duymasın şimdi. არ მინდა გაიგოს, რომ თქვენ გელაპარაკეთ. Size söylemiştim. ხომ გითხარი? Osman ბატონი ოსმანის ნდობა არ შეიძლება. გოგო დაუფიქრებლად გადასცეს იმ კაცს. Yürü, gidiyoruz. ახლავე წავიდეთ მანთან. Şu kıza bak ya. ღმერთო, გაძლება მომეცი. რა ძველმოდური გოგოა. გამარჯობა ძვირფასო, დიდხანს გალოდინე? Problem არა, პრობლემა არ არის. შემიძლია მთელი დღე გელოდო. კაფეში ასე მოდიხარ? არ მოგწონს? Yo, არა, ლამაზად გაცვია, მაგრამ იქაური გარემოსთვის შეუსაბამოდ. Nasıl yapsam? როგორ მოვიქცეთ? სახლში წავალ და რამე სპორტულს ჩავიცვამ. არა, საჭირო არ არის. მოდი ასე მოვიქცეთ. დიდი ხანია მინდა საჩუქარი გიყიდო. რადგან შანსი მოგვეცა სავაჭრო ცენტრში წავიდეთ. შენთვის რამე შეარჩიე, კარგი? მართლა? Olur. კარგი, როგორც გინდა. Hadi atla o zaman. თუ ასეა წავიდეთ. Nasıl? როგორია? თავს კარგად გრძნობ? Seni biliyorum değil mi? ხომ იცი რომ შენი ბრალია? Adam bir şey diyemem. ვერაფერს ამბობ, ვერ ბრაზდები. Yapmadı, yapma etme. ვერ მეუბნები რომ ეს არ უნდა გამეკეთებინა. Niye? იცი რატომ? იმიტომ რომ იმსახურებ. Hadi git yine. ამა შენი სახლში წადი. Gidebiliyorsan. წადი თუ შეგიძლია. Bana karılık. გასწავლი როგორ უნდა იყო ჩემი ცოლი. Bağır tabağı. ყვირილით და ტირილით გასწავლი. Öğreteceğim. ეს მხოლოდ დასაწყისია. Sen de ცოტაც მოიცადე, სულ ცოტაც. Komiser bey. კომისარო, რამე სიახლე არ არის? დედაჩემი იპოვეთ? Henüz bir haber yok. ჯერ ახალი არაფერია შვილო. Buyurun oturun. დასხედით. Ben de hemen geliyorum. გთხოვთ. ახლავე დავბრუნდები. Halil amca sen bir şey ბიძია ჰალილ. Niye böyle davranıyorlar? ხომ არაფერი იცი, ასე რატომ იქცევიან? Bilmem ki kızım. არ ვიცი შვილო, აქ შენთან ერთად მოვედი. Neyse geç otur. მოდი დაჯექი, დამშვიდნი. ცუდი არაფერი მოხდება. დაჯექი. ჩინარ ფოირაზი რამდენი წლისაა? 44. არა, 42. მეტრა და 70 სანტიმეტრის სიმაღლის. გასაგებია. ჩვენთან ერთად საავადმყოფოში უნდა წამობრძანდეთ. Hayırdır memur bey? რა მოხდა ოფიცერო? Çınar Hanım'ın başına ქალბატონ ჩინარს რამე დაემართა? არ ვიცი, მხოლოდ ჩემს დავალებას ვასრულებ. გთხოვთ წამობრძანდით. Kızım bu ne რა სახე გაქვს? ვინმემ რომ დაგინახოს, იფიქრებს, რომ აქ ძალით მოგიყვანეთ. გაიღიმე. შენთვის მარტივი სათქმელია. შუალედური გამოცდები ვერ ჩავაბარე. საგნებში სავალდებულო ბარიერს ვერ გადავლახავ. საგნები როდიდან გადარდებს? არ მადარდებს, მაგრამ მამაჩემი ინტერესდება და მერე ბრაზობს. Aman boş ver. შენც უთხარი, რომ ჯგუფში ნახევარზე მეტმა ვერ ჩააბარა. აღარ გაგიბრაზდება. თუ სწავლაზე ლაპარაკს აპირებთ, სხვა მაგიდასთან გადავჯდები. Tamam. კარგი, კარგი. დავხუროთ ეს თემა. Neyse Kudret nerede kaldı? ქუდრეთი სად არის აქამდე? Geliyorlar. აი, მოდიან. Bizim çocuğun yanında ჩვენი ბიჭის გვერდით რომ გოგოა ვინ არის? Nereden buldun? არ იცით? onu? Ben bir yerden სად იპოვა? hatırlıyorum ama. რაღაც მეცნობა. მალე გავიგებთ. Okuldan olsa bilirdik. ჩვენთან რომ სწავლობდეს ვიცნობდით. Böyle varoş. არ მგონია ჩვენთან გარეუბნელები სწავლობდნენ. Arkadaşlar merhabalar. გამარჯობა მეგობრებო, ბოდიშს გიხდით, დავაგვიანეთ. Herkese ყველას მოგესალმებით. Tanıştırayım. ნება მომეცით გაგაცნოთ. დემეთი. ჩემი ახალი მეგობარი. მოდი ძვირფასო, დაჯექი. Biz ne ჩვენ რაზე შევთანხმდით ბატონო ოსმან? საავადმყოფოში ღმერთს არ სთხოვდით, ოღონდ ჩემი შვილი გადამერჩინა და მოძალადე ქმრისგან დავიცავო. ზეინებს ასე იცავთ? Nasıl yaparsın? ეს როგორ ჩაიდინეთ? თქვენი დაპირება მხოლოდ ერთი დღე გაგრძელდა? Osman Bey. Söz ჩვენ დაგიჯერეთ, რადგან პირობა მოგვეცით. საბრალო ზეინები გენდოთ. თქვენ როგორი მამა ხართ? Necmi geldi. ნეჯმი მოვიდა და პატიებას სთხოვა. ევედრებოდა დამიბრუნდი და ხელს აღარ დაგაკარებო. Kolay da bir daha olmayacak. ზეინებიც ქმარს გაყვა. ნეჯმი დამპირდა ცოლს აღარ ვცემო. Siz de girmeyin artık kızım. ჩემ შვილს გონებას ნუ აღარ აურევთ. ბატონო ოსმან. თქვენ თვითონ გჯერათ იმის, რასაც ამბობთ. ნეჯმის მისამართი გვითხარით. თავად გავარკვევთ რა მოხდა სინამდვილეში. მისამართს არ გეტყვით ბატონო ადვოკატო. გითხარით შერიგდნენ მეთქი. ახლავე წადით აქედან. როგორ არ გწვენიათ? თქვენ რა ადამიანი ხართ? Yazıklar olsun. Neyse Esma. წავიდეთ ქალბატონო ესმა. Gidelim. Kendimiz bir şey. ნეჯმის მისამართს როგორმე თავად გავარკვევთ. Beyler kaçıyor. ბიჭებო, გვეჩქარება. ნახვამდის. Gürkan görüşürüz. გურქან ნახვამდის ძმაო. Ben de buradan kaçıyorum o zaman. მე წავალ, მარტო დაგტოვებთ. ქუდრად გილოცავ. შენთვის შესაფერისი გოგო გიპოვია. Teşekkür ederiz. გმადლობ. ნახვამდის. Nereye სად მიდიხარ? ჩვენ წაგიყვანთ. არა, გმადლობ. ჩემ ძღოლს დაველოდები, მალე მოვა. თქვენ წადით. İyi tamam. კარგი. რა ხდება ორქուն, ამჯერად რა გინდა? შენთან ლაპარაკი მინდა. მინდა რომ დაგელაპარაკო. 1000ჯერ გითხარი რომ შენთან სალაპარაკო არაფერი მაქვს. ამას მე გადავწყვეტ და არა შენ. გესმის? წამომყევი. იარე. გამიშვი, გამიშვი. ფეხი გადაადგი. გამიშვი. მიდი მეთქი. შენ ვინ ჯანდაბა ხარ მანიაკო? თუ არ გინდა რომ პრობლემები შეგექმნას, ახლავე მოშორდი. ჩეთინ არა ყვა. გთხოვ წავიდეთ აქედან. Dur sen dur. მოიცადე, მოიცადე. შემომხედე. თუ პრობლემებს ეძებ, სხვაგან ეძებე. ამ გოგოს თავი დაანებე. შენ ვერ მიბრძანებ რა გავაკეთო. ნისა ჩემი შეყვარებულია. ორქან! ადექი, ადექი. Lan zibidi bana bak. კარგად მომისმინე. Bir daha senin ამ გოგოსთან სიახლოვეს თუ კიდევ ერთხელ დაგინახავ, ხელიდან ასე მარტივად ვეღარ დამიძვრები. გასაგებია? Hadi. წავიდეთ. გმადლობ. Rica ederim. არაფერს. ეს ჩემი მოვალეობაა. Umarım sizi rezil იმედია არ შეგარცხვინეთ. ისევ თქვენობით მელაპარაკები. და გავიწყდა რაზე შევთანხმდით? Peki. კარგი ნისა. ახლა გთხოვ რომ მანქანაში ჩაჯდე. Tabii Çetinciğim. როგორც ინებებ ძვირფასო ჩეთინ, ამაზე უარს როგორ გეტყვი? შვილო, ჩემო რასიმ. 20 წლის განმავლობაში პირველად დავდივარ თავაწეული. ხრებში გამართული. პირველად მივაბიჯებ გზაზე ამაყად. როგორც იქნა ჩემს ცხოვრებაში არსებული შავი ლაქა ჩამოვირეცხე. დღეს მხრებიდან მოვიხსენი ის ტვირთი, რომელიც შენ დამიტოვე. გადავრჩი, შვილო. მე, შენი ძმა და ჩემი შვილიშვილები დღეს გავთავისუფლდით. ეს ნუ გეში არ კმარა შენს დასაბრუნებლად, მაგრამ მშვიდად იყავი, შვილო. მშვიდად იყავი. ოფიცერო, ღვთის გულისათვის რამე მითხარი. აქ რისთვის მოგვიყვანე? 40 წელს გადაცილებული ქალი, მეტრი და 70 სანტიმეტრის სიმაღლის, გრძელი მუქი ყავისფერი თმით. ნამდვილად ჩინარია. რა მოუვიდა? დაშავებულია? მასთან წამიყვანე, შვილო. ფათიჰის ტყესთან ახლოს ამ აღწერილობის ქალის ხედარი იპოვეს. უნდა ამოიცნოთ. დედა. დედა. დედა, ვერ მიმატოვებ. დედა, ვერ მიმატოვებ, დედა. დედა. ვერ მიმატოვებ, დედა. დედა. სეჰერ. შვილო. დამშვიდდი ძვირფასო. ჩინარი არ იქნება. ეს შეუძლებელია. თავი ხელში აიყვანე. გამაგრდი შვილო. დეიდა ჰადია, ღვთისგულისათვის რამე მითხარი. შეუძლებელია ეს სიმართლე იყოს. დედა ჩემი არ მოკვდებოდა. როგორც იქნა 20 წლის შემდეგ გამოჩნდა. დროის ერთად გატარება არ დაგვრცელდა. რამე მითხარი. ჩინარი არ იქნება შვილო, დამშვიდდი სეჰერ. დედა შენი არ იქნება. იმედს ნუ გადავიწურავთ. ყველაფერი კარგად იქნება. ახლა ძლიერები უნდა ვიყოთ შვილო. მოდი ადექი. ადექი. ადექი წავიდეთ და შევამოწმოთ. დედა. დედა. ცხედრის იდენტიფიცირებაა საჭირო. თქვენ ნათესავი ხართ? მისი მეზობელი ვარ. შეიძლება მე ვნახო. უმჯობესი იქნება მისმა ოჯახის წევრმა ნახოს. სეჰერ. ჩინარის ბედი უფალს მივანდოთ შვილო. დედა შენმა ამ მდგომარეობაში რომ დაგინახოს ინერვიულებს. ტირილით ვერაფერს მივაღწევთ. ადექი შვილო. ადექი. ახლავე ადექი. მოდი. წავიდეთ. შენ ჩემი ცხოვრება იყავი, შვილო. ჩემი იმედი და ბედნიერება. წახვედი და ყველაფერი თან წაიღე. ვიცი რომ რასაც მე ვაკეთებ არ მოგეწონებოდა. ოქროს გული გქონდა. ცხოვრება ისე გიყვარდა, რომ ყველას ყველაფერს აპატიებდი. რომ შეგეძლო სიმკვლელსაც აპატიებდი, მაგრამ დედა შენი ასე ვერ მოიქცევა, რასიმ. Sen o katili de affederdin. Ama anan მე შენ არ გგავარ, შვილო. Ben sen იმ ქალს ვერასდროს ვაპატიებ. Benim göz nurum ვერ ვაპატიებ, რომ ცხოვრება გამიმწარა hayatı bana zindan და ამქვეყნიური სიყვარული წამართვა. Affedemem. ვერასდროს ვაპატიებ. Sana nasıl kıydıysam როგორც შენ მოგკლა, ben de ona ისე მოვკალი უმოწყალოდ. kıydım. O nasıl როგორც მან დამტოვა თვალცრემლიანი, ისე დავტოვე მისი ახლობლები, თვალცრემლიანი. onun sevenlerini gör. შეიძლება ჩემი სეჰერი გაბრაზდეს. Belki Seher'im kızacak bana. როცა სიმართლეს გაიგებს, შემიძულებს. Benden. Ama inan მაგრამ მერწმუნე ეს არ მადარდებს. Tüm iyi melekler შებრალების უნარი შენთან ერთად დავმარხე, შვილო. Bu intikam uğruna her მას შემდეგ მხოლოდ შურისძიების სურვილი მაცოცხლებდა. Gayrı gözümü hiçbir şey korkutmaz. სხვა არაფერი მაინტერესებს. ღმერთო გთხოვ, ნუ გამოგვაცდევინებ ამ ტკივილს. Sence მშვიდად განისვენე სამოთხეში. İntikam როგორც იქნა შენ გამო შური ვიძიე. ჩინარმა ის მიიღო, რაც დაიმსახურა შვილო. დედა. ჩინარ. Anneniz mi? დედა თქვენია? არა. დედა ჩემი არ არის. წამოდი სეჰერ. წამოდი ძვირფასო. Annem değil. დედა ჩემი არ იყო, დეიდა ჰადიე. Kadın annem değil. დედა ჩემი არ იყო. არა შვილო, არ იყო. მადლობა ღმერთს ის არ იყო. გთხოვ ღმერთო. დედა ჩვენი არ იყოს. არა, დედა ჩვენი არ იქნება. დედა ჩვენი ცოცხალია. დამშვიდდი, კარგი? Herkesi buraya getirtiyorlar. ყველა უგზო-უკლოდ დაკარგულს ამოწმებენ, ამიტომ მოგვიყვანეს. დედა! ეს დედა ჩვენია, დაო. დედა! დედა, ადექი. ადექი, დედა. Yardımcılar olsun. ღმერთმა ნუ გეშიმისცეს ორივეს. ამინ. ჩინარი არ იყო. მივხვდი. ღმერთმა მოთმინება მისცეს შიგნით მყოფებს. ამინ. Kızım hadi çıkalım buradan. კარგი, ჩვენ წავიდეთ. Bu sefer o değil. ამჯერად დედა ჩემი არ იყო, მაგრამ კიდევ რომ დაგვირეკონ? O zaman Allah korusun be kızım. ღმერთმა დაიფარო შვილო. ცუდზე ნუ იფიქრებ. başına bir şey geldiyse. იქნებ რამე შეემთხვა. Ulaşamıyorsa. ჩვენამდე რომ ვერ მოაღწიოს? Bir türlü şey თავში 1000 აზრი მომდის დეიდა ჰადიე. İçeride anne შეიძლებოდა შიგნით მე მეყვირა დედა. Ne olacağını არ ვიცით რა იქნება შვილო. ღმერთმა დალოცოს ჩინარი. Rabbim Çınar'ı იმედია საღ-სალამათი დაგვიბრუნდება. მხოლოდ კარგზე იფიქრე ჩემო სეჰერ. İyi çıksın. ღმერთი არ გაგვწირავს. Rabbim hakkımızda ყველაფერი hayırlısını კარგად იქნება. გახმოვანებულია მთავარ არხზე. Unutmadım seni. Gözyaşların hiç değmesin kurumuş toprağıma. Seni üzmek en son şeydir şu kız.